Республика, განათლებული ადამიანების არჩევანს ემყარება და ხალხის ნებას ასახავს. სამოქალაქო სოლიდარობის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სამიზნე იყო ქართული ჯარი და გვარდია. დამოუკიდებლობის გამოცხადებისთანავე საქართველოს რამდენიმე ფრონტზე უწევდა ბრძოლა. 1918-1921 წლების საქართველოსთვის ჩვეული ამბავი იყო მოქალაქეთა გაერთიანება რესპუბლიკის დამცველ მებრძოლთა დასახმარებლად. 1918 წლიდან იმართებოდა ფრონტის დღეები. მოქალაქეები აგროვებდნენ ფულს, სურსათ სანოვაგეს, პაპიროს, თბილ ტანსაცმელს, საცვლებს და სხვა გამოსადეგ ნივთებს ფრონტზე მყოფი გვარდიელებისა და ჯარისკაცებისათვის. ფრონტზე მყოფ მებრძოლთა დასახმარებლად ერთიანდებოდნენ რესპუბლიკაში მცხოვრები ქალები. გაზეთი ერთობა წერდა სამტრედიის ქართველ ქალთა ორგანიზაციის გამგეობამ. სამი დღით, პირველიდან 4 ივნისამდე, ქართველ მეომართა სასარგებლოდ გამართა ფინჯანი ჩაი ქალაქის რკინიგზის საკრებულოს დარბაზში. 5,455 მანეთი და 46 კაპეიკი გაეგზავნა სამხედრო სამინისტროს. მოქალაქეები საჩუქრებს უგზავნიდნენ ფრონტზე მყოფ ჯარისკაცებს, მათ შორის წიგნებსაც, რათა მათთვის მცირე ბიბლიოთეკა მოეწყოთ შესვენების დროს განსატვირთად. ჯარისკაცებისა და მათი ოჯახების დასახმარებლად ფინანსებს აგროვებდნენ პოლიტიკური პარტიები და საზოგადოებრივი გაერთიანებები. ხშირად სახელმწიფო თეატრში, დღევანდელ რუსთაველის თეატრში, ალექსანდრე წუწუნავა მართავდა ღონისძიებებს ფრონტზე მყოფ მებრძოლთა დასახმარებლად. 1918 წლიდან არსებობდა ფრონტის დამხმარე კომიტეტი, რომელიც სახელოვნებო საღამოებს აწყობდა ფონდის გასაძლიერებლად და ჯარისკაცთათვის საჭირო ნივთების შესაგროვებლად. საქართველოს მეომართა დამხმარე კომიტეტი შაბათს, დეკემბრის 28-ს, აწყობს მეომართა დღეს. ქალაქის ყოველ უბანში ჩამოივლის საგანგებოდ მოწყობილი ავტომობილები. შეაგროვებენ ყოველგვარ შემოწირულობას: ფულს, საპონს, წუმწუმას, პაპიროს, პაპიროსის ქაღალდს, თამბაქოს, ძაბს, სხვადასხვა სასმელს, ხმელხილს და სხვა. იშვიათი არ იყო რესპუბლიკის მოქალაქეებს ანდერძით ფული შეეწირათ ქართული ჯარისთვის. სახალხო საქმე მკითხველს აცნობებდა: ქალაქ ბორჯომიდან მივიღეთ გარდაცვალებული სალომე პეტრეს ასულ ვარდანოვის ანდერძით შემოწირული, მისი სულის მოსახსენებლად 400 მანეთი საქართველოს ჯარის დასახმარებლად. 1918 წელსვე შეიქმნა თავდაცვის ფონდი, დამოუკიდებლობის ფონდი, რომელსაც ფულსა და ნივთებს წირავდნენ რიგითი მოქალაქეები. გაზეთების ფურცლებზე ყოველდღიურად ქვეყნდებოდა ცნობები იმ მოქალაქეთა შესახებ, რომლებიც თავდაცვის ფონდს ფულს უგზავნიდნენ. თავდაცვის ფონდისთვის რედაქციამ მიიღო 1000 მანეთი სიკო მონაზელიძისაგან, გაბო აბულაძისაგან, გუცა ბახუტაშვილისაგან, ვანო შენგელიასაგან, ნესტორ ლომიძისაგან, არჩილ კერესელიძისაგან და სოსო ივანიაშვილისაგან. 30 მანეთი ივანე ლომთათიძისაგან. საზოგადოებრივი გაერთიანებები წელიწადში რამდენიმეჯერ მართავდნენ ფრონტის დღეს. კულაბები დადიოდნენ ქუჩებში. კლუბებში წარმოდგენებზე აგროვებდნენ თანხასა და სხვადასხვა საჭირო ნივთს ფრონტზე გასაგზავნად. თავდაცვის ფონდის მიერ შეგროვებული თანხები ხმარდებოდა დაღუპულთა ოჯახებსაც. მოქალაქეები სოლიდარობას იჩენდნენ ფრონტზე დაღუპულ ჯარისკაცთა და გვარდიელთა ოჯახებისადმი, განსაკუთრებით კი მათი არასრულწლოვანი შვილებისადმი. გაზეთი ერთობა იტყობინებოდა: იმ სახალხო გვარდიელთა შვილების სკოლებში აღსაზრდელად, რომლებიც ომში დაიღუპნენ, მეოთხე გიმნაზიის დირექტორმა ზაალიშვილმა შესწირა 1000 მანეთი და საკუთარი წიგნის ანატომია და ფიზიოლოგიას შემოსავალი. ტრადიციულად ფული და სურსათი გროვდებოდა ყოველ წელს 1918-1919 და 1920 წლებში სახალხო გვარდიის დღესასწაულის აღნიშვნისას 12 დეკემბერს. მოქალაქეები, რომლებიც ესწრებოდნენ გვარდიის დღესასწაულს რესპუბლიკის დაბებსა და ქალაქებში, უხვად წირავდნენ გვარდიის სასარგებლოდ. პრესის ცნობით, 1918 წლის 12 დეკემბერს გამართული სახალხო გვარდიის დღესასწაულზე შემოწირულობებითა და სხვადასხვა საქველმოქმედო ღონისძიებით წმინდა მოგების სახით შეგროვდა 172,000 მანეთზე მეტი, რომელიც გვარდიელებსა და მათ ოჯახებს მოხმარდებოდა. მოქალაქეები ეხმარებოდნენ თავდაცვითი ბრძოლების დროს ფრონტის პირა მხარეებში მცხოვრებ ომისაგან დაზარალებულ თანამოქალაქეებს, დევნილებს. 1919 წლის გაზაფხულზე მოქალაქეებმა სოლიდარობის კამპანია წამოიწყეს ომისაგან დაზარალებული ახალციხის მაზრის მცხოვრებთა დასახმარებლად. სოლიდარობის კამპანიაში მცირეწლოვანი 9-10 წლის ბავშვებიც კი მონაწილეობდნენ. სახალხო საქმის ფურცლებზე გამოქვეყნდა ამგვარი მიმართვა: ბატონო რედაქტორო, ჩვენ პატარა 9-10 წლის მესხებმა უფრო კარგად ვიცით და ვხედავთ ჩვენი მოწმე მესხ ჯავახელების გასაჭირს.
ამიტომ მშობლებმა რომ აღდგომის დღეს 10 მანეთით დაგვასაჩუქრეს, ამ ფულს ერთიან გიგზავნით თქვენ და გთხოვთ გადასცეთ იმ კომიტეტს, რომელიც დახმარებას უწევს მესხეთ ჯავახეთს. ჩვენი პატარა ძმის, რუფუშას სურვილით, რომელმაც ჯერ კიდევ წერა კითხვა არ იცის და რომელმაც საჩუქრად მიიღო 3 მანეთი, ამ ფულსაც გიგზავნით იმავე მიზნით. კოწია და მარგო დიდი მაშვილები, ქალაქი ახალციხე. რესპუბლიკის მებრძოლთა დასახმარებლად კომიტეტები იქმნებოდა სასოფლო თემებში. პრესის ცნობით, ომის საჭიროებისათვის ფასანაურის სოფლის საზოგადოებამ მთავრობა შემოსწირა 7631 მანეთი და 50 კაპეკი. თავდაცვის საქმეს ფულს წირავდნენ ქართველი ვაჭრები. ველისციხის ვაჭრებმა, ძმებმა, სპირიდონ და ზაქარია მამისაშვილებმა ომის საჭიროებისათვის შესწირეს 10000 მანეთი, რომელიც შეტანილია სამეურნეო ბანკში. მებრძოლთა დასახმარებლად შემოწირულობები გროვდებოდა ეკლესიებში მრევლს შორისაც. გაზეთის სახალხო საქმე ამგვარ შემთხვევის შესახებ იტყობინებოდა. სამხედრო მინისტრმა მიიღო თბილისის დიდუბის ღვთისმშობლის ეკლესიის სამრევლო საბჭოდან 6000 მანეთი ომის გამო გამოწვეული ხარჯების დასაფარად. 1920 წლის ბოლოდან განსაკუთრებით გააქტიურდა მუშაობა დამოუკიდებლობის ფონდის, თავდაცვის ფონდის გასაძლიერებლად. ფონდის მართვაზე პასუხისმგებლობა დამფუძნებელმა კრებამ აიღო და მოქალაქეებს მოუწოდა აქტიურად შეეწირათ თანხა რესპუბლიკის თავდაცვისათვის. დამფუძნებელი კრების მოწოდებას ათასობით მოქალაქე გამოეხმაურა. სახალხო საქმე იტყობინებოდა. როგორც ვიცით, დამფუძნებელმა კრებამ დაადგინა დამოუკიდებლობის ფონდის შესაქმნელად გამოცხადდეს საყოველთაო ხელისმოწერა. ამ ფონდის გასაძლიერებლად ბათუმის მოქალაქემ და საზოგადო მოღვაწემ დოიანცმა დამფუძნებელ კრებას გამოუგზავნა 10000 მანეთი და სალამის დეპეშა. რესპუბლიკის თავდაცვის გასაძლიერებლად მოქალაქეები ერთიანდებოდნენ ქორწილებში და აგროვებდნენ თანხებს. ბატონო რედაქტორო, ნება მიბოძეთ თქვენი გაზეთის საშუალებით ფრონტის დამხმარე კომიტეტს გადავცე 1500 მანეთი. შეგროვილი ამას წინათ არშაკ ჩოფურაშვილის ქორწილში. ეს ფული უნდა მოხმარდეს უკანასკნელ ომში დახოცილ დასახიჩრებულთა ოჯახებს. აგრეთვე მადლობას ვუძღვნი შემომწირველებს. ვარლამ თოფურიძე. თავდაცვითი ფრონტის გასაძლიერებლად ერთიანდებოდნენ რესპუბლიკის აზერბაიჯანელი და სომეხი მოქალაქეები. ფრონტის დამხმარე მთავარი კომიტეტის ფულითა და ნივთებით შემოწირულობათა ანგარიში. თათრული, აზერბაიჯანელთა ნაციონალური საბჭოსაგან შეკრებილი 4380 მანეთი. მაშად ალექსპერ მამედოღლისაგან 500 მანეთი. მოქალაქე რედაქტორო, გაახლებთ ფრონტის სასარგებლოდ 12 დეკემბერს მიკიჩ გოუერკის ძე ტერ პოღოსოვის ოჯახში თავის ცოლის დის ქორწილის ღამეს შეკრებილ 13200 მანეთს. თავდაცვის ფონდის გასაძლიერებლად შემოწირულობებს აგროვებდნენ ნათლობებშიც. პრესის ფურცლებზე მოქალაქეები წერდნენ: მოქალაქე შაქრო გოხელაშვილის ბავშვის ოთარის ნათლობაზე მყოფთა შორის მოგროვდა 200 მანეთი. გაახლებთ რა გთხოვთ გადასცეთ თავგანწირულ მებრძოლთა სასარგებლოდ. მოქალაქეები ფულს აგროვებდნენ გასვენების დროს. ხშირად საფლავზე მისატანი გვირგვინის ნაცვლად 100-200 მანეთს წირავდნენ თავდაცვის ფონდს. რესპუბლიკის თავდაცვის ფონდის სასარგებლოდ რესპუბლიკის მდიდარი მოქალაქეები ხანდახან მილიონობით მანეთსაც კი გაიღებდნენ. პრესაში გამოქვეყნდა ცნობა რესპუბლიკის ეროვნული საბჭოს ყოფილი წევრის, სოციალისტ რევოლუციონერის ცნობილი მეცენატის ივანე ვარაზაშვილის შემოწირულობის შესახებ. უხვი შემოწირულობა თავრობის თავმჯდომარის განკარგულებაში ქვეყნის თავდაცვისათვის მოქალაქე ივანე ვარაზაშვილისაგან 1,015,000 მანეთი შევიდა. თავდაცვის ფონდს მილიონობით მანეთის დახმარება გაუწია აკაკი ხოშტარიამაც. 1921 წლის თებერვალში, მას შემდეგ რაც საბჭოთა რუსეთის არმიამ შემოუტია საქართველოს, დედაქალაქის თვითმმართველობა ქალაქში აგროვებდა ფულს თავდაცვის ფონდისათვის. მოქალაქეები ძვირფას ნივთებს და დიდ თანხებს წირავდნენ თავდაცვის ფონდს. 1921 წლის თებერვალში მთავრობისა და დამფუძნებელი კრების წევრებმა, მათ შორის მთავრობის თავმჯდომარე ნოე ჟორდანიამ და დამფუძნებელი კრების თავმჯდომარე ნიკოლოზ ჩხეიძემ, ძვირფასი ნივთები შესწირეს თავდაცვის ფონდს. 1921 წლის იანვარში ამავე ფონდს ოქროს ძეწვი შესწირა იმჟამად საქართველოში ვიზიტად მყოფმა ცნობილმა გერმანელმა სოციალისტმა, თეორეტიკოსმა კარლ კაუცკიმ. საბოლოო ჯამში 1918-1921 წლებში მოქალაქეებმა მილიონობით მანეთი შეაგროვეს თავდაცვის ფონდის გასაძლიერებლად.
დანგარიშების განხორციელების ტრადიცია, როგორც აღნიშნე, მოდიოდა უკვე 19 საუკუნიდან, როდესაც პირველი კამპანიები, თქვა 80-იანი წლების, 90-იანი წლების დასაწყისში დაიწყო. მაშინაც, თქვა, ივერია იქნებოდა ეს თუ შემდეგ ცნობის ფურცელი, მათ გვერდებზე დეტალურად ქვეყნდებოდა ანგარიშები, თუ ვინ რამდენი შეწირა ამათი სოციუმიდან და რას მოხმარდა კონკრეტულად ეს შეწირულების შედეგად შეგროვებული თანხები. როგორც წესი, ეს ყველაფერი ამის როდესაც ფონში იყრიდა თავს ეს შეწირულებები ქვეყნდებოდა გაზეთების ფურცლებზე და დეტალურად იყო გაშლილი თუ ვინ რამდენი შემოწირა და ამასთანავე ხშირად სწორედ ეს ინიციატორები აქვეყნებდნენ ანგარიშებს თუ რაში დაიხარჯა ის შემოწირულებები რომელიც მათ მიიღეს. სამწუხაროდ იყო შემთხვევები როდესაც თქვათ დაიკარგა ეს შემოწირულებები ან გაიფლანგა ან იყო თაღლითობის ფაქტები. ამ შემთხვევაში როგორც წესი თვითონ სოლიდარობის კამპანიაში მონაწილეები პასუხს ხოვდნენ ამ ინიციატორს იმ თქვათ მინდობილ პირს რომელიც აგროვებდა კონკრეტულ სოციუმში კონკრეტულ თქვათ გაზეთის რედაქციაში თუ საზოგადოებრივ დაწესებულებებში სოლიდარობის კამპანიისთვის თანხებს. თქვი 1920 წლისთვის შემოწირულები გროვდებოდა არა კონკრეტული პიროვნების არა მხოლოდ კონკრეტული პიროვნების მიერ ან ადრე ასე თქვათ აპრობირებული გაზეთების რედაქციაში არამედ უკვე დაშვებული იყო თქვათ ბანკების საშუალებით ბანკის ფილიალების საშუალებით უკვე შეგროვება მაგალითად იგივე თავდასხმის ფონდს როდესაც ასე მოქალაქეები საკმაოდ დიდ შეწირულებას იღებდნენ რამოდენიმე 10,000 მანეთს თუ ზოგიერთ შემთხვევაში თქვა ქართული გარკვეული მეცენატები მილიონობით მანეთს ამ შემთხვევაში ეს შეწირულები ხორციელდებოდა უკვე საბანკო ასე თქვა გადარიცხვებით ბანკების ფილიალის გავლით თუ ასე შემდეგ რაც კიდევ უფრო ზდიდა თქვა სანდოობას რომ ის სოლიდარობის კამპანიის შედეგად შეგროვებული თანხები მოხმარდებოდა სწორედ მიზანმიმართულად და სწორედ იმ მოქალაქეებს რომლებსაც ეს განსაკუთრებით ჭირდებოდათ. საბჭოთა ოკუპაციამ და ტოტალიტარული რეჟიმის მიერ წარმოებულმა ტერორმა საზოგადოებაში უნდობლობა დაამკვიდრა და თავის სასარგებლოდ გააღვივა. სოლიდარობის კამპანიებმა ცენტრალიზებული და დირექტიული ხასიათი მიიღო. ოვილივე ოფიციალური და დირექტიული კი განსაკუთრებით გვიანდელ საბჭოებში ყალბად ჟღერდა. იმ რეჟიმისთვის, რომელიც ყარდება ნებისმიერი ასე თქვა თვითორგანიზებული ქვემოდან წამოსული ინიციატივების საზოგადოების წარმომადგენლების თავისუფლად შეკავშირების ელემენტი არის სახიფათო მიუღებელი ეჭვის თვალით უყურებს და ყოველთვის ამას შედავს პოლიტიკურ გამოწვევას იმიტომ რომ ცხადია იცის რომ 19 საუკუნის ბოლოდან მოყოლებული 1921 წლამდე ზუსტად ამ ტიპის აქტიურობა იყო დემოკრატიული საზოგადოების შენებლობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი და ამ ტიპის საზოგადოება და ეს დემოკრატიული კულტურა საბჭოური ტოტალიტარული ფორმაციისთვის ძალიან ანუ არსობრივად მიუღებელი იყო. საბჭოთა სახელმწიფოში ოფიციალურად გაჭირვება არ იყო. ხოლო დახმარების წყარო ან პირდაპირ სახელმწიფო და პარტია ან მის მიერ დარაზმული მოსახლეობა იხატებოდა. სოლიდარობის საჯარო კულტურას უკიდურესად მტრული და არაჯანსაღი გარემო შეექმნა. ამგვარი კულტურის ნიადაგზე იშვა ურთიერთგაუტანლობის მითოლოგიაც. თუმცა ნამდვილი სოლიდარობა აგრძელებდა იატაქვეშა თუ არაფორმალური გზებით არსებობას, პოლიტპატიმართა დახმარების ქსელის სახით თუ ყოფით და სათემო დონეზე არაფორმალური სოლიდარობის კუთხით. მაგრამ მან ეროვნული სამოქალაქო ქსოვილის გამაერთიანებლის ხასიათი დიდი ხნით დაკარგა. ეს კულტურა, რომელიც უკვე გამჯდარი ჰქონდა საზოგადოებას მთელი ათწლეულების მუშაობის შედეგად, ესე მარტივად არ გამქრალა და მით უმეტეს ამ პოლიტიკურ მოცემულობაში თავისი, ასე ვთქვათ, ნიშა იპოვა, გადავიდა შეიძლება ითქვას იატაქქვეშეთში და ამის ერთ-ერთ ძალიან საინტერესო მაგალითი არის 20-იანი წლების, 30-იანი წლების განმავლობაში არსებული პოლიტიკური პატიმრების დახმარების არალეგალური იატაქქვეშა ორგანიზაციის პოლიტიკური წითელი ჯვრის არსებობა, რომელიც ეხმარებოდა პოლიტპატიმრებს და პოლიტპატიმართა ოჯახებს, რა თქმა უნდა, იატაქქვეშეთში, რის გამოც რეჟიმის მხრიდან დევნის და შევიწროების სამიზნე იყო. რესპუბლიკა ჩვენი ისტორია, სოლიდარობა ჩვენი ტრადიციაა.